მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. მე საბა გუჯაბიძე ვარ. გიყვებით ამბებს მსოფლიოში განვითარებული მოვლენების შესახებ. კამალა ჰარისმა COVID-19-ის ვაქცინა გაიგეთა ამერიკის შეერთებული შტატების არჩეულმა ვიცე-პრეზიდენტმა. ფოტო ინსტაგრამის ოფიციალურ გვერდზე განათავსა და მოსახლეობას მოუწოდა, როცა ამის შესაძლებლობა იქნება ვაქცინაციაში ჩაერთონ. ეს სიცოცხლის გადარჩენის საკითხია, წერს კამალა ჰარისი. 99 წლის ასაკში გარდაიცვალა მოდის გამოჩენილი დიზაინერი პიერ გარდენი. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო ფრანს პრესმა გაავრცელა. პიერ გარდენი თანამედროვე მსოფლიოს მაღალი მოდის შემქმნელი, საფრანგეთის ყველაზე მდიდარი ადამიანების და ევროპის უმსხვილესი მწარმოებლების სიაში შედიოდა. მისი ბიზნესი მსოფლიოს 100 ქვეყანაშია წარმოდგენილი. 1960 წელს გარდენმა პირველად წარმოადგინა მამაკაცის ტანსაცმლის კოლექცია და ერთ-ერთმა პირველმა გამოიყენა ეგრეთ წოდებული უნისექსის სტილი. მან ასევე პირველმა დაიწყო დიზაინერული წარმოებების მასობრივი გაყიდვა მაღაზიებში. ალექსეი ნავალნიმ რუსმა ოპოზიციონერმა რუსეთის ფედერალური საპატიმროდან შეტყობინება მიიღო, რომლის მიხედვითაც ის დაუყოვნებლივ უნდა დაბრუნდეს რუსეთში. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მას პატიმრობა ემუქრება. ნავალნი ახლა გერმანიაშია, სადაც საბჭოთა ნერვული აგენტით ნოვიჩოკით მოწამლის შემდეგ რეაბილიტაციის კურს გადის. 28 დეკემბერს გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ნავალნიმ დაარღვია პირობითი სასჯელის შესრულების წესები. მსჯავრდებული არასრულებს სასამართლოს მიერ მისთვის დაკისრებულ ყველა ვალდებულებას და თავს არიდებს სისხლის სამართლის ინსპექტორების ზედამხედველობას, აცხადებენ საპატიმროში. ნავალნის გამოსაცდელ პერიოდს 30 დეკემბერს ეწურება ვადა. თავად ოპოზიციონერი პოლიტიკოსი და პუტინის მკაცრი კრიტიკოსი ამბობს, რომ 2014 წელს საქმე პოლიტიკურად იყო მოტივირებული. რუსული კანონმდებლობის მიხედვით პირობითი მსჯავრი პატიმრობით შეიძლება შეიცვალოს. იმ შემთხვევაში თუ ოფიციალურმა პირებმა სავარაუდო დარღვევები დაადგინეს. სოფლიო ახალი 2021 წლისთვის ემზადება. ნიუ-იორკში Times Square-ზე ბოლო დეტალები სრულდება. უკვე დაამაგრეს ახალი სანათები ბროლის ბურთზე. წელს პანდემიის გამო Times Square-ზე ათასობით ადამიანი აღარ შეიკრიბება და ბროლის ბურთის დაშვება ონლაინ რეჟიმში გადაიცემა. ახლა კი გთავაზობთ 2020 წლის ყველა მნიშვნელოვან მოვლენას. Declaring a public health emergency of international concern. I have today declared that the coronavirus presents a public health emergency in the United States. This is a global pandemic. Our country has suffered. The world has suffered. Our world has reached an agonizing milestone. რადიკალური ოპოზიცია და დაადგინ მარგინალიზაციის გზას. Вместе. We will distribute a vaccine. We will defeat the virus. We will end the pandemic.
It's here. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. მე საბა გუჯაბიძე ვარ. შემოგვერთდით ჩვენს ვებ გვერდზე www.amerikishma.com, ასევე ჩვენს Facebook და Instagram გვერდებზე. მადლობა რომ გვიყურებთ. დროებით.